მთავრობის გადაწყვეტილებას ევროკავშირის მაკროფინანსურ დახმარებაზე უარის თქმასთან დაკავშირებით ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში საგანგებო ბრიფინგით ეხმიანება. ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელის მოვალეობის დროებითი შემსრულებელი ჯულიან კრამპი ადასტურებს, რომ გადაწყვეტილება ოფიციალურმა თბილისმა მიიღო, თუმცა აქვე განმარტავს, რომ ეს თანხა უნდა გადმორიცხულიყო იმ შემთხვევაში, თუკი საქართველო შეასრულებდა ორ მხრივად შეთანხმებულ ვალდებულებებს, რომელიც მან 2020 წლის სექტემბერში მაკროფინანსური დახმარების პროგრამების პირობების მოწერისას აიღო. ის ამბობს, რომ საქართველომ ვერ შეძლო სათანადოდ შეესრულებინა მაკროფინანსური დახმარების მიღების პირობა. კერძოდ გაეზარდა სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა, ანგარიშ ვალდებულება და ხარისხი. €75 მილიონ ევროს ოდენობის მაკროფინანსური დახმარება, რომლის ნახევარი უკვე გადმორიცხულია მიზნად, ისახავდა საქართველოს მოსახლეობის დახმარებას COVID პანდემიასთან გამკლავებაში. ეს თანხები საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობას უნდა მოხმარებოდა. ევროკავშირი ითვალისწინებს საქართველოს მთავრობის დასაბუთებას გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომ არ მოითხოვეს მაკროფინანსური დახმარების დარჩენილი ნაწილი. პატივს ცემთრა საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებას. ამავე დროს აღნიშნავთ, რომ საქართველომ ვერ შეძლო სათანადოდ შეესრულებინა მაკროფინანსური დახმარების მიღების პირობა და კერძოდ გაეზარდა სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა, ანგარიშ ვალდებულება და ხარისხი. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, რომ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევა წარიმართა საკანონმდებლო ცვლილებების მიღების გარეშე, რაც საჭირო იყო ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან შესაბამისობისთვის. შერჩევის პროცესში არ იყო გარანტირებული თანაბარი პირობები კანდიდატებისთვის. ასევე არ იყო მიღებული რამდენიმე საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც მიზნად ისახავდა სასამართლო სისტემის გამჭვირვალობის გაზრდას. ევროკავშირი მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას შეასრულოს რეფორმებთან დაკავშირებული ვალდებულებები, მათ შორის მართსაჯულების სფეროში საქართველოს მოქალაქეების ინტერესების შესაბამისად და ევროკავშირის საქართველოს სამომავლო ურთიერთობებისთვის. ევროკავშირი გააგრძელებს სიტუაციაზე ყურადღებით დაკვირვებას. Thank you very much, დიდი მადლობა.